2019 წლის 1 ოქტომბრიდან ორბელიანის მოედანსა და მიმდებარე ქუჩებზე ზონალური პარკირება ამოქმედდება, რომლისთვისაც განსაზღვრულია 100 მიწისზედა და 162 მიწისქვეშა აზონის პარკირების ადგილი. ერთსაათიანი პარკირების საფასური აზონის შესაბამისად 1 ლარი იქნება. ფასიანი პარკირების ზონაში საფასურისგან სრულად თავისუფლდებიან ელექტროავტომობილების მფლობელები, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და ფიზიკური პირები მათ მფლობელობაში არსებული საცხოვრებლიდან 100 მეტრის რადიუსში, ორი სატრანსპორტო საშუალების გაჩერების უფლებით. ადგილობრივ მცხოვრებლებს სასურველი ავტომობილების რეგისტრაცია ორბელიანის მოედანზე განთავსებულ მუნიციპალურ პავილიონში ან სახლიდან გაუსვლელად ინტერნეტის მეშვეობით ვებგვერდზე TPG შეუძლიათ. ნებისმიერი პირისთვის ფასიანი პარკირების ზონაში დღეღამის განმავლობაში 4 სხვადასხვა ადგილას პირველი 15 წუთი პარკირება სრულიად უფასოა. საფასურის გადახდა შესაძლებელია ვებგვერდის TPG, მობილური აპლიკაციის თბილისი პარკინგ და გადახდის აპარატების მეშვეობით, რომლებიც განთავსებული იქნება პარკირების ადგილიდან არაუმეტეს 50 მეტრში. დამატებითი ინფორმაციისთვის მიმართეთ თბილისის მერიის ცხელხაზს ან ეწვიათ ვებგვერდს TPG.